საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობ. Რუსეთის მთავრობა 1 მარტიდან ბენზინის ექსპორტის 6 თვით აკრძალვას გეგმავს. ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო ტასს რუსეთის ვიცე-პრემიერის ალექსანდრე ნოვაკის წარმომადგენელმა განუცხადა ტასის განცხადებით ინფორმაცია მათ მინისტრთა კაბინეტის პრეს-სამსახურშიც დაუდასტურეს. Დროებითი აკრძალვის დაწესების მიზანი გაზაფხულსა და ზაფხულში მოთხოვნის ზრდის დარეგულირებაა. გადაწყვეტილება საჭიროა საზაფხულო არდადეგების და საველე სამუშაოების დროს მოთხოვნის გაზრდის კომპენსაციისთვის, ასევე ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის დაგეგმილი რემონტის დროს, განაცხადა ნოვაკის წარმომადგენელმა. შეზღუდვა არ შეეხება ევრაზიის ეკონომიკური კავშირის ქვეყნებს, ასევე ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთს, აფხაზეთს, მონღოლეთსა და უზბეკეთს. აღსანიშნავია, რომ 2023 წელს ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა საქართველოში რუსეთიდან განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 60.9%-ს შეადგენდა. Bahmanus proiectul celebrei ștătani s-a cirobat sper credal. Amici să facă borbici cu pis generalul ma director ma. În regulă cu organizăm ganet scăd de companie am dres. Bahmanus îmbrăcă funcțiuri să astumă complexis proiectan dacă au ștrebit presconferenția gamarta rogos cu organizăm bobs. Proiectul strulă ce să vom ba gengeg mi dat genul standard. Și atare bule cu ala sahis culeva. Ma ciori să vă să cirobat stand dacă au ștrebit. Am pola factoris gatuali să ne bide borbici cu pis generalul director. Și tu ești proiectul celebrei ștătani. Auți celebrova ca o keperia. Ვერხედავთ დღესდღეობით სიმართლე გითხრა პროექტში ცვლილებების შეტანის საჭიროებას, იმიტომ რომ მოცემულ შემთხვევაში პროექტი აბსოლუტურად აკმაყოფილებს გენგეგით გათვალისწინებულ მოთხოვნებს, რა უნდა დააკმაყოფილოს პროექტმა. Პირველი მომენტი არის, რომ გენგეგმის შესატყვისია, არანაირი საკანონმდებლო დარღვევა პროექტის შეთანხმების პროცესში ჩვენ არ მიგვიღია, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა კვლევა, რომელიც საზოგადოებაში განსხვავებული ფორმით ინფორმაციის გზით არსებობს, ყველა კვლევა ჩატარებულია და ყველა პროცედურა გავლილია. Კარგად მოგვეხსენება, რომ მოცემულ შემთხვევაში არსებობს შენელობის ნებართვა და შეთანხმების ბრძანება. Არსებობს გეოლოგიური დასკვნა, სვავსაში ზონებზე განხორციელებული კვლევა ჩვენ გეოგრაფიკთან და ფრანგ სპეციალისტებთან შედარებით. Თუმე კანონს არ ვარღვევ, თუმე პარამეტრებს არ ვარღვევ, გენგეგმის შესაბამისი თუ არის აღნიშნული შენობა ნაგებობა, რა კრიტერიუმის გამო უნდა შეიცვალოს? Რა არის მიზეზი და პირობა, რის გამოც მითუმეტეს ეს პროექტი აუცილებელია? Კურორტი 100 წელზე მეტ სიტყვის და დღემდე ერთი ინვესტიცია არ განხორციელებულა. Ნუ თუ გვინდა დავტოვოთ კურორტი ისეთივე ფორმით, როგორიც დღეს არის, ნუ თუ გვინდა, რომ იყოს კურორტი, რომელშიც დღეს, სადაც 12.5 თოვლი არის კურორტზე, 120 ტურისტის მეტი არ ყავს, მაშინ როდესაც ამ კურორტს პოტენციალი აქვს 10.000 მიიღოს. 10.000 ტურისტი, ეს არის დამატებითი სამუშაო ადგილები, დამატებითი სოფლის მეურნეობის წარმოების საჭიროება. Შუა დერეფნის პოტენციალის ასათვისებლად ინფრასტრუქტურის მოწყობა და დიჯიტალიზაცია სწრაფად უნდა მოხდეს. Ამის შესახებ მსოფლიო ბანკის ტრანსპორტის მიმართულების ხელმძღვანელმა ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში შემეკ მენდრანტმა მსოფლიო ბანკის ახალი ანგარიშის პრეზენტაციაზე განაცხადა. Ანგარიში შეეხება შუა დერეფანში 2030 წლისთვის ტვირთების გადაზიდვების გასასამაგებლად და მგზავრობის დროის გასანახევრებლად განსახორციელებელ ინვესტიციებზე. შემეკ მენდრანტის თქმით, მსოფლიო ბანკისა და IBRD-ის მიერ ჩატარებულმა კვლევამ ცხადყო, რომ შუა დერეფანს დიდი პოტენციალებს. Რას აჩვენებს კვლევა და რა არის საჭირო პოტენციალის ათვისებისთვის? გიგაბენია მუშაობს თემაზე და შეფასებებით შემდეგ გამოშვებში შემოგვირთდება. Georgian Dynamic Power-ი წყლის ზედაპირზე მზის ელექტროსადგურის მშენებლობას გეგმავს. საქართველოში პირველი ასეთი მზის სადგური სავარაუდოდ სიონის წყალსაცავზე განთავსდება. კომპანიამ წყალზე მოტივდება მზის სადგურის პროექტის განხორციელებისთვის წინა საპროექტო სამუშაოები უკვე დაიწყო. რასინფლავრის სადგურის მშენებლობა განიხილება, რა სარგებელი აქვს წყლის ზედაპირზე ელექტროსადგურების განთავსებას და რა პოტენციალი აქვს საქართველოს ამ კუთხით? ნატა ჯაოშვილი, Georgian Dynamic Power-ის დირექტორი, იქნება საქმის კურსის სტუმარი დღეს 15:30. Რა სჭირდება საქართველოს სეკურიტიზაციის განვითარებისთვის? გალტენ ტაგარდმა იოსედის ეკონომიკური მართველობის პროგრამის მხარდაჭერით სეკურიტიზაციის განვითარების შესახებ კვლევის შედეგები წარადგინა. კვლევა მოიცავს სეკურიტიზაციის განვითარების ტენდენციებს როგორც განვითარებულ, ისე განვითარებად ქვეყნებში და ამ ანალიზის საფუძველზე განიხილავს სეკურიტიზაციის პერსპექტივებს საქართველოში. კვლევაში განხილულია ის შესაძლებლობები და გამოწვევები, რაც საქართველოში სეკურიტიზაციის განვითარებასთან არის დაკავშირებული. ამასთან შემუშავდა დეტალური რეკომენდაციები, რომელიც ეხება როგორც ინვესტორებს, ისე სეკურიტიზაციის
privatizării produse bis potențial beneficiarii. Dragiunea culevau de rogoșe izleba am instrumentist armate bit Daniel Gokoganeș, el ne gogberașuli ce agoganeb sacme scurși, ce înșemte camușulepși. Საქართველოს ღვინის სამშობლო ამგზავნილით პორტუგალიაში გამოფენა სიმპლესმენტე ვინოს სტუმრებს 4 დღის განმავლობაში მასპინძლობდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით და ფინანსური მხარდაჭერით პორტუგალიის ქალაქ პორტოში გამართულ გამოფენაში ქვევრის ღვინის მწარმოებელი 11 მარანი მონაწილეობდა. გამოფენაში ასევე მონაწილეობას იღებდა ბუნებრივი ღვინის 100-ზე მეტი მწარმოებელი პორტუგალიიდან, ესპანეთიდან და საქართველოდან. გამოფენის ფარგლებში ქართული ღვინის დეგუსტაციები და ქვევრში ღვინის დაყენების ტექნოლოგიაზე კონფერენციაც ჩატარდა. Sakmis kursi 12 საათზე და 30 წუთზე ამით დასრულებულია განახლებული ინფორმაციით ზუსტად 1 საათში დაგიბრუნდებით.